არსად ისე არ გადმოხეთ სუკმაროფის დიაგვარი, არსად ისე ამ ქვეყანაზე არ მღერიან ისე ვნები და ისე ჟინით, როგორც ვაჟა აზარაშვილის სიმღერებს. ბატონებო და ქალბატონებო, სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ, რომ ჩვენს ეთერში, ჩემს საავტორო გადაცემაში ეთერშია ლეგენდა, ბატონი ვაჟა აზარაშვილი. მაესტრო, როგორ ახარ? მადლობ, თქვენ წყალობით არამიშავს. მე ხო თქვი ვადიდებ შენ სახელს მეთქი და აი გავაკეთე. ნათელია კორონა მოვიშორე, მაგრამ ნუ არავიშავს კიდე რაღაცები. ყველაზე მთავარი რა არის, იცი? ასეთმა ადამიანმა როგორ დაამარცხა ეს საზიზღარი რაღაც ვირუსი. აბა, არ მევიჯახეთ თავი. ხო, ბევრი საქმეა გასაკეთებელი და ამიტომ. ნამდვილად მასეა. მაესტრო, მე ჯერ ეს ერთი ძალიან დიდი მადლობა, რომ მოიცალეთ და მართლა მოხვედით. ვიცი რომ დღესაც მუშაობთ ყოველ წამს, ყოველ წუთს არ ჩერდებით ქართული ხალხის გულის გასახარებლად და რაც ყველაზე მთავარია, გასამდიდრებლად იმ მუსიკალური ნაწარმოებებისა, რაც დაგჩათ კიდე გონებაში. და დასაწერია. აი ეს პირველი ნაბიჯი, რომელიც აი გადადგით იმისათვის, რომ აი ესე ეიფელის კოშკზე, მუსიკის ეიფელის კოშკზე ასულიყავით, რომელი იყო? Ну, я кэрчкит, ახლა მე სწავლა დავიწყე, ომი იყო მაშინ გაჩაღებული ვიოლინოზე. ჩვენ ფორტეპიანო არ ქონდა და ჩვენმა მეზობელმა, რომელიც სასწავლებლად გამგე იყო, მომცა ვიოლინო და დავიწყე მასაინობა. 7 წლეში და მე ნიჭიჭარი კინაღამ დავანებეთ თავი, მაგრამ საქმეში ორკესტრში მეორე კლასში ორკესტრში ქონდა მიხეილ ძიძიშვილი იყო. უკრავდით მოცავს ბახს, რაღაცა რომ მოვისმინა პოპულარული ისე აქედან ხდები, იქ მე ჩემ პარტი მე გამარ როგორ დავანებო თავი, გასწორდა აი გადაწყდა. საინტერესო იყო ძალიან. ხო, მე ჩემ პედაგოგი იყო ფილა გორენბურგი, მეშვიდე კლასში მეუნება, შემთხვევა იმართებდნენ ისეთ ხერცი ამთავე შეჭამსო და მე და ხერცმა მივიღეთ ხუთები, ვინ იყოს კონსტანტინე ვარდელი, წინვალე მე ვიოლინო, პირველი ვიოლინო კვარტეტის პროფესორი და ჩემი დიდი მეგობარი. ძალიან მაგარია. რა აი ეს დინამოთი დავიწყეთ, სიმბოლურია ჩვენი ამბავი და აი რა ვიცი, ვარსკვლავთ ჩვენა თელი და მღერიან დინამოს ვაჟა აზარაშვილის ამ საოცარ არაჩვეულებრივ ჩინს. ვისი შეკვეთით იყო ეს თუ? არავის შეკვეთით არ იყო. ჩემო ლაშა, მე უნდა გითხრათ, ფეხბურთი რაღაცა ფანატიკური სიტყვა ისე მიყვარს. ეს რომელ წელს არის ევროპის ჩემპიონები როგორ? არა, არა. 46 წლიდან დავდივარ ფეხ, დავდიოდი რეგულ პაიჭაზე მახსოვს გაიო ჯეჯონა ოფერზე, მე ჩემი თაობა მოვიდა, მე სიმე წვევდი და ეს დაიწერა, რომ ჩვენ პირველად მოსკოვში თავზე მოუგეთ ერევნის არ 3:0, მე რა დამარძინებდა და იქ მელოდია დაიწერა. მე რა ქვია, ივერიაში მივედი ჩემო ბატონო, მოვისმა ლექსედა და ივერიამ ჩარჭა ბურთხის ბასილამ ამაზე გაუკეთა. Да, ну циклаури исхапс ехла, э, ჩვენი უსაყვარლესი მომღერმე აგზელებს კიდე სხვები, რა ქვია. ხო და ესეთი ივერიამ გამოიტანეს. მე რა კარგად დაებედა, ჩემპიონებიც გახდნენ. კი, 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 კი. მე რა ჯოსოლოჩი მერც ვიყავი. დაბაგი არის, არა, დაბაგი არის. ასე ფეხბურთი ჩემი ცხოვრების გამოყოფილი ნაწილია. და აგერ აი ფეხბურთი გადმოვიტანეთ მუსიკაში. კი ბატონო. ძალიან მაგარია ეს ყველაფერი და ყველაზე მთავარი ალბათ ის არის, რომ თითოეული ჰანგი და თითოეული ფრაზა თქვენი შექმნილი მუსიკისა, მაესტრო, ადამიანის და ქართველი კაცის გონებაში ჩაბეჭდილია ისე, რომ მასზე აწყობენ კიდე სხვადასხვა რაღაცეებს. ეს ყველაფერი მუზას ალბათ ну чем профессия гарида да вчера музыка хо ყველაზე მთავარი ის არის, რომ არ ჩერდებით და აგრძელებთ. აი ხლა მითუმეტეს ჩაკეტილი ცხოვრება აქვს და მე ზო სუმუშობ. გაგიმართლა თავდა უნდა გამოვცხები საველინო ნაწარმოები, საფორტეპიანო, რავი, საორკესტრო და ხლა უნდა გამოვიწყო მე თონ ჩემი თავი გავეცი. 13 ივლისს ხლები მე 85 წლის გამაგარია. შემოძგომაზე მინდა გავაკეთო კონცერტები, სიმფონიური 2, კამერული და ერთი სიმღერის. ეს არის ძალიან მაგარი ამბავი და ამას აუცილებლად ფაში ჩვენგან თელი. ზაგერ ჟღერს კიდეც, ზაგერ 2014 წლის ვერსია ნანი ბრეგვაძის შესრულებით, გზები. ძალიან ლამაზი და ფანტასტიკური სიმღერა და ვინაიდან რადგანაც ზღვამასალა მოგვიტანეთ, ზღვამასალა და ვცდილობთ რომ ყველა აბსოლუტურად დავაპრემიეროთ.
ფონად ვიყენებ ძველ სიმღერებს. მემაპატიეთ. Ну, расизав. Расизав. Ერთ-ერთი ჩემი დაჟინებული თხოვნა იყო თქვენს მიმართ და თქვენს ამაში ამიბით მხარი, მაესტრო, რომ სიმღერა, რომელიც ჩემს კუთხეზეა, დღეს დაპრემიერებულიყო. 20 სიტყვა ამ თემასთან დაკავშირებით და ეს სიმღერას დავაპრემიეროთ. ვანელები. ხო, არა. ჩემი ვანი. ჩემო ვანელებო. მელორი, ბატონი მელორი. ბატონ მელორმა. ხეშელაშვილმა. ხეშელაშვილმა მე მთხოვა რომ დამეწერა ვანზე და ნუ ალეკო კაკულია მერთევის ზმა და ალექსი. შემდეგ ერთერიმ და ანსამბლ თბილისმა შეასრულა. დაემთხვა 65 წლისთან. 65 წლისავე და ზვანში მერც ვიყავი ეხა და აი ეს აღმიშეთ მისი დაბადების დღე. ესეც მალევე დაიწერა ეს სიმღერა, ხო? ძალიან მალე. ძალიან მალე. ესე იგი მელოდიაც უკვე მე მაქვს ეს კუთხეებზე, რუსთავზე. რუსთავზე. გურიაზე, იმერეზე სიმღერები და ზოგებს ქალაქს. უცებ მოდის კარაქივით. ეგრევე. ეს საქართველოს ზამიყავს. ყველაფრის საწისი, მაესტრო, ხო სიყვარულია. აუცილებლად. ხო და მე ვიცი რომ აი უზარამაზარი ბუმბერაზე ადამიანის უკან უფრო დიდი ადამიანი დგას. მე ვერ თქვენი ყავით ჩემი თანაკურსის მეგობრის გივიწყლოკიც მოსწავლე და გივიმ ძალიან კარგი სტუდენტები აზარდა ჩვენერ მომე მაგრამ თქვენ და არიან კიდეს ხო. დიდი მადლობა. ხო და რისთვის ვამბობ ამას? დიდი ადამიანის უკან უფრო დიდი ადამიანი დგას და ჭრდილშია ვითომ მაგრამ ამ შემთხვევაში საუბრობ ულამაზეს ქალბატონზე, დანგაძის ქალბატონზე, ჩემო ბატონო. და შემდეგი სიმღერაც მისი ხელთქმული ლექსით არის და ამ მაგის ლექსია უბრალოდ მოსწონს და მაგის ლექსი ჩვენ შევასრულებთ ჩემო ქართულმე და ამ მემღერება ამ სულიკოსთან ერთად. ეს გემრიელი ლუკმა, გემრიელი ლუკმა. კიდე ეს სიმღერა მოსწონს, მაგრამ იმიტომ სიმღერა რომელსაც ქვია ცარიელ ოთახში. ოთახში პეტრე გოზისკის ლექსია. ბეტონ უკრავდა მღერება. ძალიან მაგარია, ეს ეტყობა გულში აქ მას ეს სიმღერა. ხო, მოწონს, მოკლედ. მოვიკითხავ ქალბატონს. უსაყვარლესი. ბავშვებს მის ლექსებზე ყველა კომპოზიციები დაწერილი. ძალიან ძალიან მაგარი პოეტი ქალბატონი და არაჩვეულებრივი ლექსი. ხო, მეორე ტომი მზათაკ და უნდა გამოვცეთ. რა მაგარია, მე მინდა მას ძალიან ძალიან დიდი სიყვარული აქედან შეუთვალო. უღრმესი მადლობა იმისათვის, რომ მისი სახით ასეთი პოეტი ყავს და უღრმესი მადლობა იმისათვის, რომ თქვენი სახით ასეთი კომპოზიტორი ყავს. და ერთად როხარ და აწნამარადის და უკუნით უკუნისამდე ერთად იყავით ჩემო ბატონო. მოვისმინოთ ეს არაჩვეულებრივი სიმღერა ცარიელ ოთახში, მაესტრო ვაჟა აზარაშვილი, სიმღერა რომელიც უყვარს ქალბატონ მანანა დანგაძეს და დიდი სიყვარულით და მოწიწებით მას ეძღვნება ეს სიმღერა და პეტრე გრუზინსკის ლექსი. ბატონო ვაჟა, არ შემიძლია ამ თემას რო არ შევეხო. მე ვიცი რომ 7 ოპერეტის კალო კომედიის თეატრი ჩემი. 7. ეს იყო ბოლო მიუზიკლი მეჩეკმე გაბო, რომელიც გიგალორ სტეფანიძემ დადგა და გაბო მეჩეკმე იყო, ნუ საორცხარტ მიჭიები კაცი მადრე ბეგალიშვილი. ნუ ისეთი სახა შექმნა, ისეთ აქარი ხიარულობის მე მის ტრაგიკული ცხოვრების მე მთელი აბა. ნუ საორცხარტ 7 ოპერეტა, ხე მენაწლებ ეს ოპერეტის თეატრი და მაინც მინდა რომ ცოტა ამ ბოლო ხანს რაღაცა ჟანრი შეიცვალა და არ შეიძლება. ხო, ჩვენ გვექნება მაგის საშუალება, რომ ალბათ რომ მივიდეთ მაგამ. იმიტომ რომ ქართულ ხალხს უყვავს კომედია, იუმორი და უყვავს მუსიკა და ამ ჟანს ნუ დავკარგავთ. აბსოლუტურად გეთანხმებით, აბსოლუტურად გეთანხმებით. ეს ამ თემას რაც შეეხება. ეხლა მე ძალიან ბევრი ნაწარმოები გვაქვს ჩვენ იგივე შეგვიძლია რომ ჩამოვთვალოთ ის ოპერეტები რომლებიც. კი ბატონო. მე ხრე ყავღა როდესაც მოსკოვში გასტროლებზე იყო თეატრი. წაიღეს ანსიმოვი იყო ჩამოსული. მოსკოვის მთავარ რეჟისორი თეატრის და ისოთა ლიბრეტო ვერ იყო, მაგრამ მუსიკის ხარჯით უნდა წავიღოთ და წაიღოს. რა მაგარი. მე გურჯანელები, ბიჭუნა, ცეკვის მასწავლებელი, რა ქვია, 18 ანშალი ქონდა მეჯღანუაშოს. მეჯღანუაშოს. და ბოლოს მეჩეკმე გაბო. აი ესე იყო.
ძალიან. ხო, კახელები ბამზე რო გადიოდა, ბილერცოვი შოვი. კახელები ბამზე თქვენი იყო მუსიკა. რა მაგარია. ძალიან მაგარია. ბატონო ვაჟა, სამწუხარო რეალობა ის არის, რომ დრო წელვადი ჩვენ არა გვაქვს, ჩვენ კიდევ ორი სიმღერის პრემიერა გვაქვს წინ. ერთ-ერთია ერთ-ერთია სიმღერა, რომელსაც აი მართლა მთელი ერი უსმენს. ეს არის პატარა გოგო. ამ თემაზე 2-20 სიტყვა შეგვიძლია? Ну, ორერასის წერდი მე სიმღერას, მე რობერტმა გვითხრა ბაზიმაშობო, ეხლა სოლო სიმღერებიო და დავწერე მე მორის პოსხის პატარა გოგო, რომელსაც გენო დღესაც ასრულებს, ავი 30-40 წელი პატარა გოგო. მე ჩემებურად ვასრულებ, გენო წინავად თავისებურად და აი ხლა რა ვიცი, მოვისმინოთ ეს. აუცილებლად მოვისმინოთ. როიალის პარტიას ჩემი შვილი ნათი აზარაშვილი. მაგას ვენაცვალე მე, ოქროს გოგო. ყველაზე დიდი ბედნიერება ის არის, რომ ჩვენთან ხართ. მაგრამ ამას დიდი ბედნიერება ის არის, რომ ზღვამასალა გაქვთ. ყველაზე ცუდი ის არის, რომ დრო არის შეზღუდული. მაგრამ ჩვენ იმდენი მასალა მოგვიტანეთ თქვენ, რომ ერთი ჩემი პირადად ერთი 4 გადაცემა, 5 გადაცემა მე მგონი უნდა იყოს. მაგრამ ყველაზე გემრიელი ლუკმა მაინც ბოლოსთვის მოვიტოვეთ. ვაჟა აზარაშვილი, ანსამბლი სულიკო, ულამაზესი სიმღერით. ჩემო ქართულო მიწა, ლექსი ჩემ მეურის მანანა დანგაძის ვასრულობ მე და საავტორო თეატრის ანსამბლი სულიკო. ანსამბლი სულიკო. როდის დაიწერა ეს სიმღერა? ეს დაიწერა, ნუ 10 წლის წინ დაახლოებით. ო, სულიკოც მაშინ მოწოდების სიმაღლეზე იყო და იდეა საიდან გაჩნდა? იმიძაა მეუღლის ლექსზე დამეწერე რამე და ეს დავწერე და სწორედ ასეთი უნდა და სიმღერა მაშინ მაგანსაბს. აგაშენად ღმერთმა ჩემო ბატონო. არანჟირება ხო არ გვახსოვს ვისია? მენტეშაშვილი. აჰ, მენტეშაშვილი. ოქროს ირაკლის. ირაკლის. სად ჩაიწერა ხო არ გვახსოვს სტუდია? მელოდიაში. მელოდიაში, ისევ და ისევ. ძალიან დიდი მადლობა, მაესტრო. მადლობა თქვენ. მობრძანებისთვის. კი ბატონო, მობრძანებისთვის მადლობა. იმისათვის, რომ რა ვიცი, აი თითოეული წამი დაგვითმეთ და მე მინდა რომ სულ გახსოვდეთ, რომ ჩვენ თქვენი სახელის და თქვენი შემოქმედების მადიდებელი ვართ, ოღონდ მართლა. რაცა ვარეგავთ. ბატონებო და ქალბატონებო, ცოცხალი ლეგენდა იყო ჩვენთან სტუმრად, მაესტრო ვაჟა აზარაშვილი. ეს კი სიმღერის პრემიერა, ვაჟა აზარაშვილი, სულიკო, ჩემო ქართულო მიწაო. მაესტრო, მადლობა, იხარეთ, იჯამრთელეთ, იბედნიერეთ. ჩვენ ერთმანეთს ორშაბათს დაუბრუნდებით, ბატონებო და ქალბატონებო, ჩემი საავტორო გადაცემით, ვინო, დუდუკი, ქალები, ვიხალისებთ ერთად, დღევანდელი ლეგენდა ვინც ხვდა. რა ვიცი, ესეთი არ გამეორდება და არ განმეორდება. მაესტრო, იბედნიერეთ, საჭირო. იბედნიერეთ. იხარეთ. მადლობა. მადლობა თქვენ მობრძანებისთვის.